ბათუმის მოსახლეობას ღამის საათებში ფეიერვერკით გამოწვეული ხმაური აწუხებს, როგორც ადგილობრივები აცხადებენ, პიროტექნიკას ძირითადად ღამის 12 საათზე იყენებენ, რაც მათ მოსვენების საშუალებას არ აძლევს. ისინი დასახლებულ ტერიტორიაზე ფეიერვერკების გამოყენების აკრძალვას და შესაბამისი სამსახურებისაგან რეაგირებას მოითხოვენ. ფეიერვერკებისა და სხვა მსგავსი ტიპის ასაფეთქებელი ნივთიერებების გამოყენება საკრებულო მგასულ კვირას მიღებული დადგენილებით 23-დან 7 საათამდე აკრძალა. განკარგულება შესაბამის ორგანოებს ჯერ არ მიუღიათ. როგორც საკრებულოს იურისტი აცხადებს, ფაქტის აღმოჩენა და მასზე რეაგირება მერიისა და გარემოს დაცვის ზედამხედველობის სამსახურს დაევალებათ. საკრებულოს რეგულაციის შესახებ ამ სამსახურების არაინფორმირებულობას პაატა შარაძე დასვენების დღეებს უკავშირებს. რეგულაციის მიხედვით ფეიერვერკების გამოყენება გამონაკლის შემთხვევაში ახალი წლის დღეებში 31 დეკემბრიდან 14 იანვრის ჩათვლითაა ნებადართული. კონცერტებსა და სხვა მნიშვნელოვან ღონისძიებებზე ფეიერვერკების გამოყენებისთვის კი ბათუმის მერიის წინასწარი თანხმობაა საჭირო. თემაზე უფრო ცოტა მთავარ გამოშვებაში ვისაუბრებთ. 12 საათის მერე 12 საათი არის ძალიან ცუდი მდგომარეობა. მარტო მეკერა მთელიუბანია შეწუხებული. ჩვენ გავდივართ ყველა ახალგაზრდებიანი. რამოდენმე ახლა ვიფიქრეთ, ერთი შემთხვევა იქნება, ორი შემთხვევა ახალგაზრდებიანი გამოშვებებიაო. ვთხოვეთ იქ მივედით სტანის ქუჩიდან გადმოსული იყვნენ ყველა ეს ორი ქუჩა, ესე იგი ყველა უკვე მზად ვიყავთ, რომ დაგვეწერა განცხადება რაღაცა და მართლაც ვფიქრობთ ასე, მაგრამ რამდენს გახვალთ შენიშვნას იმისა ახალგაზრდებიანი შეურაცხყოფებს გვაყენებენ და რაღაცა და არის ძალიან საშინელი ხმაური. დისკომფორტი იწვევს. იქიდან დაწყებული რომ ელემენტარულად სახში ბავშვები იღვიძებენ, მინები ზანზარებს და ავტომანქანებზე სიგნალიზაცია ერთვება და ანუ ყველაფერი აი ერთმანეთს ერწყმის, ეს კატაფონია იწება. ისე და უბნებში როცა აკეთებ და მართავ, ახლა აღნიშნავ შენ დღესასწაულს, როდესაც არის ძველი ბათუმი, ხოფ ანუ ქალაქის ცენტრი, ეს ჭიდრო დასახლებული ტერიტორია, რა თქმა უნდა იქნება ესეთ უკმაყოფილო ადამიანები და მე მგონი ამოქმედდეს როა ეს პროექტი, რომელიც გზალავს ანალოგიური რაღაც ერა ტექნიკის გამოყენებას დასახლებულ პუნქტებში. მონიტორინგს ამ შემთხვევაში ახდენს გარემოს დაცვის სამმართველო, მერის ანუ ჩვენ საკრებულოს თხოვნა გამომდინარე. განკარგულება როცა იქნება მიღებული, ძალაში შედის ხელმოწერისთანავე და შესაბამის განკარგულება გადაეგზავნება შესაბამის უწყებებს რეაგირებისთვის. შაბათი კი რა იყო და შესაძლებელია გადაგზავნილიც არის უკვე. არ არის გამორიცხული. ჯერჯერობით არ არის. მაშინ დღეს შევა, იმიტომ რომ ახლა შაბათი კი რა არის, სამშაბათი დღეები იყო და შესაძლებელია რომ დღეს აუცილებლად მოხდება მისი გადაგზავნა.